საქართველოს ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა გახდა. აღნიშნულ სიახლეზე ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ სოფლის მეურნეობის სამინისტროში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. ლევან დავითაშვილის თქმით, მთელი წლის განმავლობაში კულტურულ-ეკონომიკურ აქტივობებს საქართველოს სხვადასხვა ქვეყანაში მოაწყობს. აღნიშნული სიახლე ქართული ღვინის ცნობადობის გაზრდას შეუწყობს ხელს. ეს თავმჯდომარება რასაზღვრის პირველ რიგში გვაძლევს იმას, რომ საქართველო უკვე სხვა რამში ადის, ანუ საქართველოს სახელით უნდა წარიმართოს ყველა მაღალი დონის საერთაშორისო მოლაპარაკება, რომელიც უკავშირდება სავაჭრო ურთიერთობებს ღვინის სფეროში, კერძოდ საქართველოს სახელით უნდა ხდეს მიმართვები ევროკავშირთან, ჩინეთთან, ინდოეთთან და ასე შემდეგ დიდ ქვეყნებთან. საქართველომ უნდა მოაწყოს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ჩაატაროს წლიური შეხვედრა ორგანიზაციის, სადაც მოხდება რიგი გადაწყვეტილებების მიღება და შეთანხმებების პარაფირება. წლის განმავლობაში საქართველომ უნდა წარმართოს სამდივნოს კუთხით, ანუ სამდივნოს როლი შეასრულოს და წარმართოს მოლაპარაკებები პოტენციურ პარტნიორ ქვეყნებთან.